გამარჯობა. მე ვარ ქეთი და დღეს წარმოგიდგენთ წიგნების ძალიან საინტერესო ნაკრებს, რომელიც ფიქრობ რომ ნებისმიერი ადამიანისთვის იქნება მისაღები, რადგან გამოირჩევა ეს წიგნები ჟანრობრივი მრავალფეროვნებით. რაც შეეხება უშუალოდ გამოცემებს, ეს გახლავთ ოთახი ემა დონაჰიუს ავტორობით, ასევე გახლავთ შეჯახება, ძილისპირული, 2:08:28 და დიუმას კლუბი. მე პირველ რიგში საუბარი მინდა დავიწყო ემა დონაჰიუს ოთახი ამ ნაწარმოებით, რომელიც სხვათა შორის ჩემთვისაც ძალიან საინტერესოა და ეს არის ემა დონაჰიუს 2010 წელს შექმნილი ნაწარმოები. სხვათა შორის ნიუ-იორკის ბესტსელერთა სიაში მოხვდა ასევე. და 2015 წელს ამ ნაწარმოების მიხედვით გადაიღეს ფილმი, რომელმაც უამრავი ჯილდო მიიღო და მას შორის ოსკარი. საყოველთაოდ ცნობილია, რომ ჩაკეტილი სივრცე მოზარდების განვითარება, სოციალურ უნარების ჩამოყალიბებას უშლის ხელს. სწორედ ასეთ გარემოში იბადება 5 წლის ჯეკი, რომელსაც რეალური სამყარო ჯერ თვალით არ უნახავს და სწორედ ამ სამყაროში დაბრუნება სურს. შემდეგი ავტორი ეს გახლავთ ჩაკ პალანიკი და მის ნაწარმოები ძილისპირული. ამ ავტორმა აღიარება მოიპოვა 1996 წელს ნაწარმოებით მებრძოლთა კლუბი. ის ყოველთვის გამოირჩევა ძალიან დაძაბული წერის მანერით, რაც არასდროს აძლევს მკითხველს მოდუნების საშუალებას. მთავარი გმირი ამ ნაწარმოების გახლავთ რეპორტიორი, რომელიც იკვლევს თუ რამ გამოიწვია დროის ძალიან მცირე მონაკვეთში ჩვილ ბავშვთა სიკვდილიანობა. ის არ კვლევს, რომ ამ ჩვილი ბავშვების გარდაცვალების მიზეზი სიკვდილის წინაღამეს წაკითხული ერთი კონკრეტული ლექსია. მშობელთან ერთად შემდგომ რეპორტიორი ცდილობს, რომ განადგუროს ყველა ის წიგნი, სადაც დაბეჭდილი არის ეს კონკრეტული ლექსი. სალმან რუშდი თანამედროვეობის ერთ-ერთი გამორჩეული ავტორია. მის ნაწარმოებს მკითხველი ყოველთვის ძალიან დიდი ინტერესით ეუბნება ხოლმე. ამ კონკრეტულ გამოცემაში ირეალური და რეალური სამყარო ერწყმის ერთმანეთს და ასევე ფიქრობ, რომ ძალიან დიდი სიამოვნება გეუდებათ კითხვის პროცესში. შემდეგი ნაწარმოები გახლავთ ჯეიმს ბავარდის ავტორობით შეჯახება. ეს წიგნი გახლავთ ძალიან საშიში რომანი, ავტორი თავად გახლავთ ნაწარმოების მთავარი გმირი, თუმცა შემდგომ ფოკუსირება ხდება სხვა პერსონაჟზე, რომელსაც იზიდავს ავტოკატასტროფები და ოცნებობს ელიზაბეთ ტეილორთან ერთად დაიღუპოს ავტოკატასტროფაში. ხუთივე გამოცემის შეძენა შეგიძლია telex.gz-ზე 74 ლარის ნაცვლად 37 ლარად. მე კი გემშვიდობებით და გისურვებთ საინტერესო მოგზაურობას ლიტერატურულ სამყაროში.